მოკლულია გენერალი დუმბაძე ბათუმის 25 ბრიგადის 6 მეთაურს მოსკოვის ცენტრში ორი ტყვია მუცელსა და თავში ესროლეს. რომან დუმბაძე, რომელსაც სამშობლოს ღალატის ბრალდებით 17 წლიანი პატიმრობა ჰქონდა მისჯილი, 2008 წლის აგვისტოს ომის დროს 12 ქართველ სამხედრო ტყვეზე გაიცვალა. ის ასლანაბაშის გარემოცვის მეორე წარმომადგენელია, რომელსაც რუსეთის დედაქალაქში კლავენ 2 წლის წინ მოსკოვში აჭარის შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე ელგუჯა ჯინჭარაძე მოკლეს. Moskovში საქართველოს შეიარაღებული ძალების ყოფილი გენერალი რომან დუმბაძე მოკლეს. დუმბაძე საკუთარ სახლთან ცეცხლსასროლი იარაღით ჩაცხრილეს. ბათუმის 25 ბრიგადის ყოფილი გენერალი თავისა და გუნკერდის არეში მიყენებული ჭრილობისგან ადგილზე გარდაიცვალა. ბათუმის ბრიგადის ყოფილმა მეთაურმა 2004 წელს უარითხა საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებების შესრულებაზე და ასლან აბაშიძის უშუალო დაქვემდებარებაში გადასვლის შესახებ განაცხადა. რო არ დავემორჩილე უმაღლეს მთავარსარდალს. ალბათ დღეს ფიქრობ, რომ ეს სწორი გადაწყვეტილება იყო ჩემი. არც მაშინ დავემორჩილი და არც ახლა ვემორჩილი. ამ განცხადების შემდეგ რომან დუმბაძე სამართალდამცველებმა დააკავეს და 17 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. რუსეთს საქართველოს 2008 წლის ომის დროს დუმბაძე რუსების მიერ დატყვევებული 12 ქართველი ჯარისკაცის სანაცვლოდ გაათავისუფლეს. 2010 წელს მას რუსეთის პრეზიდენტის ბრძანებულებით რუსეთის მოქალაქეობა მიენიჭა. გამარჯობა. ხო, გამარჯობა, გამიხარდე. ბატონო ასლან, მენატრებით მაგრად ჩრევლები მომდის რა, ბატონო ასლან. აა, რა შეხვდები და შეხვდები. კი, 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 აუ. კენჭობას გაუმარჯოს. აა, იცოცხლე ბატონო ასლან. ღმერთი იყოს თქვენი ფარველი და ღმერთო 100 წელი ლამაზად თქვილად იცოცხლეთ. რომან დუმბაძე საქართველოში ოფიციალურად სამშობლოს მოღალატედ არის გამოცხადებული.